ლიტერატურისა და ხელოვნების სხვადასხვა დარგში მოღვაწეთა მოქმედთაცახალისების მიზნით თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულო აცხადებს ლიტერატურისა და ხელოვნების კონკურს თბილისი. Წლის საუკეთესო პროზაული ნაწარმოები, საუკეთესო პოეტური ნაწარმოები, წლის საუკეთესო ესე, საუკეთესო სიმღერა, ფერწერული ნაწარმოები, საუკეთესო ქანდაკება, ფოტოხელოვნების ნაწარმოები, საუკეთესო არქიტექტურული ნაწარმოები და ჟიურის სპეციალური პრიზი. რეგისტრაცია დაწყებულია. კონკურსში მონაწილეობის შესახებ დაწვრილებით ინფორმაცია გთხოვთ ჩვენს ვებგვერდზე. მივესალმები თვითონ ამ წამოწყებას, ძალიან მე შარშავი ვიყავი ჟიურის წევრი და ეს არის თვითონ ქალაქ თბილისის და თბილისის ხელოვანი ადამიანებისთვის ძალიან საინტერესო და მოტივირებული კონკურსი. ჩვენ ესეთი ძალიან ბევრი ახალი ნაწარმოები იწერება სპეციალურად და არა მარტო იწერება, იხატება და იქმნება ამ კონკურსის და ეს ჯილდო არ არის მხოლოდ ფული, რომელსაც ეს ადამიანები მიიღებენ. ჯილდო არის ყურადღება საკრებულოს ამ შემთხვევაში და ყურადღება ქალაქის მერიის. და პირველი კონკურსი იყო, ცოტა ნაკლებობა იყო, იმიტომ რომ პირველი კონკურსი იყო, არ იყო იმენად ადამიანები მარიცოდნენ ამ კონკურსის არსებობის შესახებ და ეხლა ბევრად უფრო მეტი საინტერესო ნაწარმოები იქნება. და მიუხედავად იმისა, რომ ჟიურისთვის უფრო რთული სამუშაოა, როცა ბევრი ასარჩევი გაქვს, მაინც უფრო ბევრად ბედნიერება, როდესაც ამდენი ახალი მაღალხარისხიანი ნაწარმოები იქნება. ასე რომ და ეს ფესტივალი დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ ახალ კარგ შემოქმედებით ნაწარმოებს შემატებს თბილისს და სრულიად საქართველოს. ძალიან მიხარია რომ კონკურსი თბილისში წელს კიდევ ერთხელ გაიმართება და დარწმუნებული ვარ ყოველწლიურ სახეს მიიღებს. სამშემო კომპანია ანაკი ძალიან დიდი სიხარულით ჩაერთვება ყოველ წელს იქნება მხარდამჭერი ამ არაჩვეულებრივი კონკურსის, იმიტომ რომ ეს არის კონკურსი, რომელიც უფრო მეტ მოტივაციას აძლევს ახალგაზრდა ხელოვანებს, რომელთან მეტად წარმატებული დაწერონ ბევრი, გააკეთონ ბევრი და ხატონ და ასე შემდეგ სხვადასხვა სფეროში. ზოგადად ეს ყველაფერი ხელს უწყობს ქართული ხელოვნების განვითარებას. ფიკაბაკის სახელით მადლობა ხდი ორგანიზატორებს, შარშან საშუალება გქონდა ყოფილიყავით ამ ღონისძიების სპონსორი. ზოგადად კარგია მსგავსი ღონისძიებები იმისათვის, რომ წავახალისოთ ჩვენი ტალანტები და ასევე აღმოვაჩინოთ ახალი ტალანტები, წელსაც წარმატებას უსურვებ ორგანიზატორებს და მონაწილეებს.